გაიმარჯვება მეგობრებო. დღევანდელ ვიდეოში ნახავთ თუ როგორ გავარდნათ გურეთ Star Farm SMP-ზე ყველაზე დიდი ბაზა. ამ დროს ჩემთვის ვპირობდი, როდესაც ზეტრომ დაიყვირა რომ ბაზა აღმოაჩინა. რო ბიჭო, ჩემი კაი, ჩემი ვაიმე, ბაზა ვიპოვე, რო ამბობდი, ბაზა ვიპოვე, არე კაცი ვიყო, მალე შემოდით გაღიარებულზე. ტეპეა გამოვაგზავნეთ დავარეიდოთ. დროზდი ჩემი და ბაზა მთელი ძმა. მოდივარ. ასე. ვაიმე, ბიჭო! მანახე, მანახე, მანახე. მანახე. ამას შეხედე ძმა. ზეთ 800. ზეთ 800. ზეთ 800. შანსი არ არის, მე ვიყო. რა მხელა ზევითაა ძმა, ეგ რა ბაზა არის? ტეპეა, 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 ტეპეა. ტეპეა გამოგზავნე დააკეთებ, თორემ მე ვიდა პატრონი დებილები არიან, ანუ დებილები მალე არიან. დავარეიდოთ, ეხა მოვიდა მართლა პატრონი. გამოგიგზავნე. ხო ჩემი არა ვიყო, კი. აი ეს მეკვიფებით ბიჭო? ვინ და აა პიზდეც. აუ ეხა 20 კაცი ერთად. აი გახსოვ, აი. აი მე ჩავთხრი რა. მე ჩემი ვარ. ჩამომიხტა. არ ბუზე რა წი. აუ მე ჩემთან არ ჩამოხტი არა. დაიმოდები ხა მაგას შენ. იქ ექსია. კაი, წავედი. დაიმოდე კორბი. კრისტალები ბრატ, კრისტალები ითრიეთ და აწიეთ აქ ორ მთლიანად. ოღონდ ერთმანეთი არ ეწევთ ფრთხილად იყავით. გარეთ კი ბიჭი ვარ და არა ვქნა მე. რა კრისტალები? არ გვინდა კრისტალები რო გავიტანოთ ჯერ და მერე ავწიოთ. გავიტანოთ და მერე შეიძლება. ოპა! კაცი, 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 ბიჭები, კაცი, კაცი. ავიპოტეთ, ავიპოტეთ, ავიპოტე, მე ავიპოტე, მე ავიპოტე. Let's go. ჩუმად იყავით, ჩუმად იყავით, ჩუმად. არ დავუშვათ, არ დავუშვათ, ჩუმად იყავით. არ მოვკლა? კი, რა დაფილო? აუ, კარგ. კარგად, ძილინებისა! ტკბილი ძილი! ჯიჯის! აუ რა კაი ლუთია აქა ძმა. Protection 3, კაი? კიდე გაჩნდა მე მგონი ბიჭო, თუ ეს ვინაა? მე ოთხი. შეიდი, შეიდი. კი რაღაც წავაყრეს. კი რაღაც წავაყრეს. აუ და კი მაყარია. ყველაფერი ბიჭებო დანაინდე შეწეთ რა. თუ არის? აუ რამდენი ბოუნ მილი, გავყიდი ამბებს. ბოუნ მილები უნდა გავყიდე. რო ბოუნ მილები დაიყო. მე წყვიდი ძმა, სადამ მაქვს ამით. ე, აგერაა? რა ხდება, რა ხდება, რა პეტოფი ხდება რაღაცა? აა მე ავფიქრე, მე ავფიქრე ბრო, მე ავფიქრე. მოიცი, მოიცი, მოიცი. დაგვადგა. ბიჭო ესენი ხო იცი ჩილ, ბრო, რა ხდება ესე იგი. აუ ეს სპაუნდება აქ, ე. ხო იცი ესენი ბევრად იყიდება. მე. შუგარ ქეინები. ხო ვიცი, მაგიტო. მაგიტო გააკეთეს ამხელა იგი. იგი. ფერმა. აუ, ოკეი. იგი. ჩაუ ბიჭო არ ვიცი და ლაპარაკი არ ვიცი. მაგან ლაპარაკობ ხა უნდა მეთქვა ეგ. იო, W ბაზა ბრო, W ბაზა და W ზეტრო, იო. რაზე ქეროთები საქმე ძმა, ქეროთები. სახე გააძრით ეხა ბიჭო აქაურობას დროზე, let's go. ვაძრობ. ქეროთები პირდაპირ აიღეთ გაიტანე, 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 აქაურობა გაიტანე ორ კვირაში. აუ მაყუთი! აუ, ბრო, გავდიდრით ბიჭო. წავიდა, გადაუარეთ აქაურობას, წავიდა. ეს ვინაა ძმა კრისტალები? ვიღაც კრისტალებით ამაფიცქა ძმა. აუ პირებიც მაგრამ დავუშვით, იმიტომ რომ ვერ გავიგე ფრონტზე ვინ ეჩხუბებოდა. ვერ მივხვდი, პროსტა აფეთქებდნენ ტყის. თუნდაც ფრონტს ვიღაცა იჩხუბებოდა იქ და იქიდან უკვე ყველაფერი ძალიან ცუდად წავიდა და მთელი წელი. აუ მოუკვეთ. აქაურობა ისკენი იცმია კალი. ტუპუა, მეც, მე. მაგრამ აქ უკიჭინოს ჰო მიედგა და სულ მალე დავბრუნდით და რკინის არმორით, დაიმონდის არმორზე შური ვიძიე. ანუ იმას თავიდან რომ მოვიგე, პროსტა დასახილი ვიყავი და რო არ შემეჭამა ეს საჭმელი და ცოტა შორ შემეჭამა, გადავრჩებოდი, მაგრამ რა ვქნა. მცირეში მაგას უკეთესი ლუთი ეცვა და მაჭყობდა პრინციპში. გამოგცემ ლოსთო. მთლიანი იგი წავიღე. ფერმა მთლიანი წავიღე. ვიღაცაა, ვიღაცაა, ვიღაცაა. всё, აქ არის, აქ არის, აქ არის, აქ არის. ოკეი, მოდი. მოვდივარ. მაგრამ ჩემ ფეხები აი აქ ვიღაცა ნამყოფია. ვინ არის, ვინ? გარბის, გარბის, გარბის! მაგრამ რა ლუთი აქვს? არ გააქციო. რკინის, ისე რკინის მეთქი, დაიმონდის. მოკალი. ოპა, მოკალით. ვაიმე! ეს ვაიმე, საღოლო მომიყვანე ტეპეა. აა ვაიმე, საღოლო მომიყვანე ტეპეა. ლუთი, ლუთი მომიყვანე ტეპეა მალე. ლუთი ლութ გობლინ, ლუთ გობლინ. და ეს იყო ამბავი თუ როგორ გავურთეთ StarFun SMP-ზე ყველაზე დიდი ბაზა და შემდეგი ყველაზე დიდი ბაზა უკვე ჩემი ბაზა იქნება და იმის ვიდეოც მალე დაედება თუ როგორ გავაშენეთ იმპერია. კარგი, ნახვამდის.